Antisanitaria ushukhova da utsqloba am pirobebshi 17 socialurad dautsveli ojakhi tbilisshi tsurtsumia 13 nomershi tskhovrobs. Momoli sakhlis amortizebuli shenoba mat randomime tvis tsin tiknebura daikaves socialurad dautsvelebi sakhmtsifosgan gamritskhvelianebasa da sanitaruli problemebis mogvarebas itkhoven, tumtsa ekonomikis saministroshi dakhmarebas arapireben da droebit binadrebs mitvisebuli partis datovebisken mouzodeben. Khatuna Khutsiashvili 6-7 kvadratuli metris parkshi zrdis ukiduresi gaqirvebis gamo mozrdilebs periodulad natesavebtan gzanis, rata umtsroshvilebs odnav meti dro da sakvebi darches. Sakvebi erti kviraa rats upaso sasadelodan moaqs. Manamde ami sashvalebats ariqo. Amortizebul shenobashi sadats gaurkoveli vaditaa shesakhlebuli arts shukia da arts tsvali. Antisanitaria da mkhrgnelebi ki svadasva daavadebis gavtselebis sashishroebas kmnian. გამგეობაში მქონდა განცხადება შეტანილი და ისიც ახლა ორ შაბათიდან ვიღებ საკვებს. სამპურნახევარი არის და გვისხავენ ამ 2 ლიტრიან ბაკებში საკვებს და ახლა წარმოიდგინეთ ამ სამპურნახევარს ვუნაწილებ. არ წყოფნით 6-6 ბავშვს სინამდვილე გითხრათ. ბავშვები ახლა არის რომ იატაკზე წვანან, თორე ქვის ფილებზე სასადილოში მთელი ზამთარი აი ამეებზე ეძინათ, ესეც აქ დაგხვდა. Პატარა მყავს, ყველაზე პატარა 2 თვის ბავშვი. Აქ დაიბადა და 2 თვისა იმ წუთში. ძალიან გაუსაძლისი მდგომარეობაა. მეზობლისგან განსხვავებით ჯანანაშვილების ოჯახს მეტი ფართი ერგო, თუმცა სარდაფში. ეკა ჯანანაშვილი შიშობს, რომ ნესტი უშუქობა და ანტისანიტარია ბავშვს პრობლემებს შეუქმნის. ოჯახი 21 საუკუნეში სანთლის შუქზე და შეშის ქურის იმედად არსებობს. შეშას ხანსად ვიშოვნით, რომ რაღაც სადილი გავაკეთოთ ბავშვისთვის, წყალი გავაცხელოთ, დაუბანოთ ბავშვი. აი ამ მდგომარეობაში ვართ ეს თუ ცხოვრება არ ვიცი რა. Წურწუმიას 13 ნომერში ბავშვთა სახლის მიტოვებულ შენობაში 17 ოჯახი უკვე 8 თვეა ცხოვრობს. სიღარიბის ზღვარს მიღმა დარჩენილების სახელმწიფოს მხრიდან მხოლოდ სოციალურად დაუცველი შემწეობას იღებენ. შუქი წყალი, სანიტარული ნორმები და საკვები, ეს მინიმალურ მოთხოვნათა ჩამონათვალია, რომელიც მათ აქვთ. თელასი ეკონომიკის სამინისტროს ელოდება, ის არ გვაძლევს პასუხს არანაირად. არ გვაქვს წყალი, არის ძალიან სიბინძურე, ვიღაცა თუ არ დაიღუპა, შენ ვერ ჩაქსავ. იმიტომ რომ არ არის ადგილი. უფასო სასადილოებზე. დიახ, უფასო სასადილოებზე არის ლაპარაკი. რადგან არანაირი ორგანო, არანაირი დაწესებულება ჩვენს მიმართ, არანაირი ყურადღებას არ იჩენს, უკვე თვითნებურად უნდა შევიძინოთ მრიცხველები და გავიყვანოთ შუქი. Ზურწუმიას 13 ნომრის მობინადრეთა შესახებ საქველმოქმედო ფონდმა მომავლის გზამ შეიტყო. ფონდის წარმომადგენლები ამჟამად სოციალურად დაუცველებისთვის დახმარების გზებს ეძებენ. ნახეთ, უფრო უარესი მდგომარეობა ვიდრე განცხადებაში იყო მითითებული. საზოგადოების აქტივობა საჭირო, ხელისუფლების უფრო აქტიური ქმედება საჭირო იმისათვის, რომ ეს გადაუდებელი დახმარება ჭირდებათ. კი მართალია, საქართველოში ბევრია სოციალურად დაუცველი და მრავალია ესეთი ოჯახები, მაგრამ აუცილებლად თოცა არის მდგომარეობა უკვე რას ურათიც მანდანახეთ, აქ არის უკვე გადაუდებელ დახმარებაზე საუბარი. ეკონომიკის სამინისტროს შენობა ნაგებობის გამრიცხველიანებაზე უარს ამბობს. უწყებაში აცხადებენ, რომ ფართი უკანონოდაა დაკავებული და სოციალურად დაუცველებმა შენობა უნდა დატოვონ.